კიდე სულ ყოველთვის მავიწყდება ამ ინფორმაციის მოწვდენა თქვენამდე, მეგობრებო, ესე იგი 0 საათზე, ღამის 12 საათზე, ვინც ლოცულობთ 99 ფსალმოს მათ ეხებათ რა, ყველა ჩვენს მეც ლოცულობთ და მინდა გითხრათ და გაგაფრთხილოთ, რომ ეს ლოცვა, რომელიც ჯადოს ხსნის და რომლის ნიადაგზეც თქვენ შეიძლება დაგეწყოთ ბრძოლები, მაგალითად, ან ყურები აქ ტკივდეთ, ან თავი აქ ტკივდეთ, ან ორგანო აქ ტკივდეთ, რომელიმე, ეს იმას მოასწავებს, მიანიშნებს, რომ თქვენ, ესე იგი, ყოფილ ხართ, ანუ თქვენს თავზე ყოფილა ეს ჯადო გაკეთებული და ეხლა უკვე იხსნება. ანუ თქვენ უნდა წარმოიდგინოთ, რომ თქვენ ხართ ეხლა აი ამ ლოცვის ნიადაგზე, ყველანი ხართ გმირები. კი, უნდა წარმოიდგინოთ, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ ამ ლოცვით აკეთებთ ერთ-ერთ უდიდეს საქმეს, რომელიც არის საგმირო საქმე, საქმენი საგმირონი. თქვენ ხართ მეომრები, იცოდეთ, ანუ მე სერიოზულად გეუბნებით ამას. თქვენ ხართ მეომრები, რომლებსაც ხელში გიჭირავთ ხმალი და მეორე ხელში ფარი. ეს იმას ანიშნავს, რომ თქვენ მართლა გეჭიროთ ფარიც და ხმალიც, არამედ ეს გადატანით მნიშვნელობით ამ ბრძოლის მიმასწავებელი არის, როდესაც თქვენ უწყებთ იმ უხილავ ძალას, ქაჯეთის ციხის აღება ხდება ეხლა, მეგობრებო, რა როიცოდეთ რა, იმ უხილავ ძალას ებრძვით, რომელიც ქაჯების სახით არიან მოვლინებული. ხდებით? ანუ თქვენ თუ დაგეწყებათ ბრძოლები, არაფერს არ გიზათ ეგ ბრძოლები, გაგიულით ეგ ბრძოლები მალევე, რაც უფრო ხშირად ილოცებთ, მით უფრო მალე გაგიურეთ ეს ბრძოლები, იმიტომ რომ თქვენ სავარაუდოდ ჯადოს ქვეშ იმყოფებოდით აქამდე. ეხლა ერთმა მომწერა, რომ ყურების ტკივილი დამეწყო და ყურების ტკივილი ზუსტად მაგის მომასწავებელი არის, მიმანიშნებელი არის, რომ ამ ადამიანს ჰქონდა უკვე დიდი ძალის ჯადო გაკეთებული. ხო და თქვენ იცოდეთ რა, ერთობლივი ლოცვა არის ყველაზე დიდი ძალა აი იმ ქაჯების დასანგრევად, რომლებიც დგანან ნესტანდარიჯანის დასაცავად კი არა, სადარეჯოზე. ხვდებით? აი ჩვენ გჭირდება ახლა უმაღლესი ცნობიერების ხსნა, ნესტანდარიჯანის ხსნა, როგორ ლოცვით და თუ დაგეწყოთ თქვენ რაღაც სხვადასხვა ბრძოლები, აი მაგალითად ვერ წაიკითხეთ დღეს, ხო? ესეც ბრძოლა არის. როდესაც თქვენ გინდათ, რომ წაიკითხოთ ლოცვა და რაღაცა გიშლით, ან ვერ კითხულობთ, ან დაგავიწყდეთ, ან სხვადასხვა საკითხები არის, ან დაგეწყოთ ტკივილები, ან დაგეწყოთ ყურის ტკივილები, თავის ტკივილები, ცხვირის ტკივილები, კბილის ტკივილები, ფეხის ტკივილები, კუჭის ტკივილები, გულის ტკივილები და ასე შემდეგ, ეს არის პირდაპირი უხილავი ძალების მიერ ჩვენს მიმართ ბრძოლა. ასევე ჩვენც მებრძოლები ვართ, იცოდეთ, ჩვენ ვართ მებრძოლები და ჩვენ შეგვიძლია ჩვეულებრივად ამ ბოროტ ძალებს გავუმკლავდეთ და ნუ შეგეშინდებათ, ილოცეთ ბოლომდე, აიღეთ წყალი, დაიდგით აუცილებლად ჭიქა წყალი ლოცვის დროს და შემდეგ ეს ჭიქით წყალი დალიეთ, შესვით, რომ ორგანიზმში კარგად იმოქმედოს იმ სიტყვებმა, სიტყვის ძალით ვმოქმედებთ ახლა, მეგობრებო. ჩვენ ვიბრძვით ხმა ალის ხმით, ანუ ხმალი დავიჭიროთ ხელში. ხელში ხმალის ჭერა იმას ნიშნავს, რომ თქვენი სიტყვის ძალით იბრძვით ახლა და ფარი კიდე არის ის, როდესაც თქვენ ზუსტად იცით, რომ ეს ბრძოლები თქვენ ვერაფერს გავნებთ. პირიქით, აქამდე როცა არ ლოცულობდით და რო გეგონათ, რომ ჩვეულებრივ ცხოვრებას ეწეოდით, თქვენ იყავით შეკრულები სწორედ ამ ჯადოს ძალით. აი ეს არის ფარი, როდესაც ცოდნა არის ფარი, რომელიც გეუბნება, რომ შენ ვერაფერს ვერ მოგწევს ეს ბრძოლები, გასაცდელები, რაც დაგეწყება, არამედ მალევე დასრულდება და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ ომი. ეხლა ვართ ომში. ეხლა არის სულ სხვა ომი. ინფორმაციული ომი არის, მეგობრებო. ინფორმაციული ომი იმას ნიშნავს, რომ ვისაც ცოდნა აქვს, ის გადარჩება. ფული ვერ გადაგვარჩენს, ჩვენ გადაგვარჩენს ცოდნა.
და მე გაჭდით ამ ცოდნას, რა ცოდნა უნდა გამოიყენოთ იმ ბრძოლ იმ ომში, რომელშიც ვართ ახლა. ხო? Anu seriosul sa gitria, da nu gegonebat ეს რაღაც სისულელე, ეს არის აბსოლუტურად თვალნათელი, თვალნათელი ჩანს, რომ ჩვენ ვართ შეკრულები, anu საქართველოში ქართველი მოსახლეობა არის შეკრული. Აი ამ შეკრულობას ჩვენ 91 ფსალმუნის ძალით დავანგრევთ ერთობლივი ლოცვით. Აი დარწმუნებული ვარ მე მაგაში, იმიტომ რომ Că nu gegone pat loca zalara, spirala ti o situa, da situa sa axi umagle si udide si zala, me govre, pa situa sa axi zi didi zala. Ho, anu arce goșin, des brzole bi hovel tu zgvekneba, magram, am brzole și ce în gavi marciopt. Auci rebelia, am Paris, Helsinki, Dacera.